მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებს იუბილე მიულოცო. Და მამანთ და მამანთ როგორი დამოკიდებულებაცა უნდა ქონდეს ამ პარტიის მიმართ და რა პოლიტიკურ თუ იდეოლოგიურ სიუცხოვესაც უნდა გზნობდეს ამ პარტიის მიმართ, ნებისმიერი იძულებულია აღიაროს, რომ ეს არის პროფესიონალების გუნდი, რომ ეს არის ამ ადამიანების გუნდი, რომლებმაც შეძლეს და ამდენი წლის განმავლობაში ურთულესი პოლიტიკური ისტორიის განმავლობაში შეინარჩუნეს მთლიანობა, შეინარჩუნეს პრინციპები და რასთავარია გამოიმუშავეს ის, რასაც პოლიტიკურ კუნთებს უწოდებენ. ასე რომ გილოცავთ კიდევ ერთხელ და დღევანდელი თქვენი დღევანდელი მდგომარეობა კიდე იმის აშკარა ნიშანი არის, რომ მომავალში თქვენგან სერიოზულ რამეს უნდა ველოდეთ. ახლა რაც შეეხება იმას, თუ რა გამოწვევები შეიძლება ქონდეს იმ თემას, ჩვენ ძირითად თემას, რა გამოწვევები შეიძლება ქონდეს ახალგაზრდა ლიბერალური დემოკრატიის ქვეყნებში, რა პოლიტიკური გამოწვევები შეიძლება ქონდეს. გამოწვევები ძალზე ბევრი არის. უმთავრესი, ახლა პირველი, რაც აზრად მოგდის ადამიანს, არის ის მემკვიდრეობა, რომელიც დღევანდელმა ხელისუფლებამ მიიღო. ეს მას შემდეგ, რაც 9 წლის განმავლობაში დისკრედიტირებული იქნა ლიბერალური ღირებულებები, ხოლო დემოკრატიაზე საუბარი ძალიან ძნელი იყო მოგეხსენებათ, ხომ? ასე რომ თავისთავად ლიბერალიზმის ცნება გავიგივდა იმას, იმ გამარტივებულს მე ვიტყოდი და ზერელი წარმოადგენებს ლიბერალიზმის შესახებ, რომლის მქადაგებლებიც საკმაოდ ბევრნი იყვნენ საქართველოში, ხო? და აღმოჩნდა სიტუაცია, როდესაც უბრალო ადამიანისათვის ლიბერალური პრინციპები და მისი რელიგიური წმენა, ლიბერალური პრინციპები და მისი პატრიოტიზმი, ლიბერალური პრინციპები და მისი სიყვარული საკუთარი კულტურისადმი შეუთავსებლები გამოჩნდა. ეს არის ის დრამატული ვითარება, რომელსაც ნამდვილად გამოსწორება უნდა, უბრალოდ უბრალო ადამიანმა, რიგითმა ადამიანმა უნდა დაინახოს, რომ ლიბერალური და დემოკრატიული პრინციპები კი არა წინამდებიან მას, არამედ მის ისტორიულ შანსს წარმოადგენენ, მისი სულიერებისა და მისი კულტურის ისტორიულ შანსს წარმოადგენენ, რომ ეს ის უნივერსალური ინსტრუმენტებია, რომელთაც მას შეუძლია საკუთარი პიროვნული და თავისი საზოგადოებრივი ინტერესების განხორციელება და ღირსეული ადგილის დამკვიდრება იმ სამყაროში, რომელშიდაც ვარ. შემდეგ კი ბატონო. Ну, უკვე სადღაც ერთი წელიწადნახევარი, ორი წლის წინ იყო აშკარა, რომ რაც უფრო გაღმავდებოდა ჩვენი სლო ევროპისაკენ, რაც უფრო მეც და ეფექტურობის გადავდგამდით, მით უფრო გამწოვდებოდა იდეოლოგიური დაპირისპირება ეს იმ ძალებთან, რომლებიც ამ სლოს და ამ ორიენტაციას განასახიერებდნენ, მით უფრო გააქტიურდებოდნენ ის ძალები, რომელსაც ხან პუტინისტურ ძალებს უწოდებთ, ხან სტალინისტურ ძალებს, ნუ მნიშვნელობა არ აქვს, ყოველ შემთხვევაში შინაარსი ერთი ამ ძალებისა, ხო? ეს სულად აშკარა არის, ახლა მე უნებურად სტალინის პარაფრას ვიშველიებ, ხო? ის რაც უფრო მე წარმატებას მივაღწევთ, უფრო გამწოვდება კლასობრივი ბრძოლაო. Ну მართლაც აქ მართლაც ესე არის საქმე, რაც უფრო მე წარმატებას მივაღწევთ ჩვენ დასავლეთისკენ, მით უფრო გამწოვდება ეს ბრძოლა, მით უფრო მეტი იქნება მცდელობა და ამ მცდელობას ჩვენ ხედავთ, რომ დასავლური ორიენტაციაც, ისევე როგორც ლიბერალური და დემოკრატიული ღირებულებები, უშუალოდ დაუკავშირდეს ერთ კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას, რომელიც გასული არის პოლიტიკური სივრციდან, ნაციონალურ მოძრაობას, რომ ეს მათი ღირებულებებია და არა სხვისი. ხოლო ყველა სხვა, ვისაც შეუძლია ფუნქციონალურად ჩაენაცვლოს ნაციონალურ მოძრაობას ამ სიტუაციაში, ყველა სხვა უნდა გამოცხადებული იქნას ან ნაციონალური მოძრაობის აგენტებად, ან თქვა უნდა ეს იზოლირებულები იქნნენ, განდევნილი იქნნენ პოლიტიკური სივრციდან. ამასაც ამის მცდელობებსაც ჩვენ ვხედავთ. ამიტომ არის ხოლმე იცით, რომ ადამიანი იზოლირებული ხარ გამუდმებით ფხიზლად იყო ნებისმიერი პოლიტიკური თუ საკადრო გადაწყვეტილებების მიმართ, იმიტომ რომ სწორედ მათში ჩანს ხოლმე ყველაზე ნათლად აი ეს მცდელობები. ახლა ეს ყველაფერი თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ და აღარ გავაგრძელებ ამაზე უფრო ფართოდ. კიდევ ერთი საფრთხე, რომელსაც გამუდმებით ქმნიან იმის ჩვენი სახელმწიფოებრივი ორგანიზმის შექმნის პროცესში, ეს არის ქცევის პრერევოლუციური რეჟიმი, რომელშიც ცდილობენ გადაიყვანონ ჩვენი ქვეყანა. ეს მნიშვნელობა რა აქვს? ამ რეჟიმის ლოზუნგი რა იქნება? სამართლიანობის აღდგენა, ვთქვათ, სოციალური თანასწორობა, ვთქვათ, ან ვთქვათ ადამიანის უფლებების დაცვა.
ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნება ის ნიღაბი, რომელსაც გამოიყენებენ ძალიან აქტიურად, საიმისოდ, რომ შენივე ტერმინებში შენვე გაგიფუჭონ საქმე. Ამასაც ხედავთ ჩვენ, ამას დიდებულად იყენებენ, ამიტომ ის ბეწვის ხიდი, რომელსაც გავდივართ, რა, ნუ დიდ სიფრთხილეს და დიდაკვირვებას მოითხოვს და უნდა გითხრათ, გულახდილად მომაფეხლა მე სამლიქნელო და თავის მოსაწონებელი არაფერი მჭირს, რესპუბლიკური პარტია ერთ-ერთი პოლიტიკური ძალთაგანი არის, მეგულება იმ ერთ-ერთი პოლიტიკური ძალად, რომელსაც ძალუც ამ ბეწვის ხიდზე სიარული. Შემდეგ სამწუხაროდ, იცით, ახლა ძალიან ცუდია, როდესაც წასულს ცუდად ახსენებ, მაგრამ სამწუხაროდ მისი წასულების ზრუნვის შედეგად ჩვენ მივიღეთ ის იდეოლოგიური კონგლომერატი, რომელიც ყალიბდებოდა საქართველოში, არსებობდა, მაგრამ არსებობდა როგორც რაღაც ერთგვარი სექტანტური ჯგუფები და პოლიტიკური პრეტენზიები არ ჰქონიათ მათ, როგორც წესი, სტალინური მართლმადიდებლობის სახით. ეს მოგახსენებათ, არც სტალინიზმია და არც მართლმადიდებლობა. მე თვითონ მართლმადიდებელი ქრისტიანი გახლავართ. ამ მოძრაობას, ამ იდეოლოგიურ იმას, ამ იდეოლოგიურ მოვლენას ფენომენს არავითარი საქმე არ აქვს მართლმადიდებლობასთან. ისევე როგორც ვთქვათ, ქრისტიანობასთან არავითარი საქმე არ აქვს მესამე რომის იდეას ან რაღაცა მსგავს. ასე რომ დღეს ჩვენ მომსენი ვართ იმისა, რომ აი ეს ძალები კონსოლიდირდებიან, რომ იკრეფენ ძალებს, ყოველდღიურად ვადევნოთ ამას თვალს ხომ, რომ ცალკეული პოლიტიკური აქტორები, რომლებიც გასულები გვეგონენ სულად ჩვენ პოლიტიკური სივრციდან და მარგინალიზებულები და გასულები, ისინი თავს იყრიან ამ იდეოლოგიის ირგვლივ და ჩვენ შეიძლება აღმოჩნდეთ იმ რეალობის წინაშე, რომ ის 31%, რომელიც ვიხილეთ ინდეაის გამოკვლევებში, შეიძლება ამ 31%-მა თუ არ სიფრთხილე არ გამოიჩინეთ და მეტი კატეგორიულობა ზოგ შემთხვევაში გადაინაცვლოს პარლამენტში. მერმა დაგვიფაროს ამისაგან, რომ ეს მოხდეს, მაგრამ სახიფათო ხიფათი ამისი ნამდვილად არსებობს. ხო, აი კიდევ ერთი შედეგი იმისა, რაც ცხენ მოგახსენეთ, როდესაც უბრალო ადამიანმა ვერ მოძებნა შეხების წერტილი ლიბერალურ იდეოლოგიასა და პატრიოტიზმს შორის, ან ლიბერალურ იდეოლოგიასა და რელიგიურ წმენას შორის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აღმოჩნდა, რომ ინიციატივა აიღეს სოვიეთ პრორუსულმა ძალებმა. პატრიოტიზმში, რწმენაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი უცნაურ ვითარებაში აღმოჩნდით, რომ ჩვენი ყოფილი კოლონიზატორი დღეს რა თქმა უნდა თვალთმაგცურად, რა თქმა უნდა ესე ფასადურად, მაგრამ არის გამომხატველი ჩვენი თითქოს და ყველაზე ინტიმური და ყველაზე ღრმა მისაფებებისა და სრულისა და ასე შემდეგ. აი აქ დაუშვი ჩვენ შეცდომა, როდესაც აი ეს სივრცე დაუთმეთ მას. ინიციატივა ეროვნულ იდეაში არაფრის დიდებით არ შეიძლებოდა დათმობილი ყოფილიყო. მე მესმის, რომ ახლა არსებობს ეროვნული იდეის ის მარგინალური და ის რაღაც ექსტრემალური ფორმები, რომლებზედაც მხოლოდ შეიძლება გაგიღიმოს ადამიანს. მე ამაზე არ ვსაუბრობ. მე ვსაუბრობ ელემენტარულ რამეზე, რომ სტრატეგია იმისა, რომ ჩვენ ისე აღმოჩნდეთ გლობალურ სამყაროში, რომ არ დავკარგოთ სახე, აი სტრატეგია არ უნდა დაგვეთმო ვიღაცა სხვისათვის, იმისათვის, ვინც ძველი მონობის გამეორებას გვირდება. ეხლა იცით, აქ ჩავინიშნე, მაგრამ მე არ ვიცი, რამდენად შეიძლება ვადგილო იყოს ამისგან, მაგრამ მაინც ვიტყვი ელემენტარულად. შეიძლება ამას ვამბობ როგორც ფილოსოფოსი და არა როგორც ყოთა ანალიტიკოსი, თუ რა ვიცი. არის, იცით, არსებობს ერთი ოქროს წესი: ვინც ფლობს შენს ისტორიას, ის ფლობს შენს მომავალს. ვინც კონტროლს უწევს შენს ისტორიას, ვისაც შეაქვს რაღაცა გარკვეული იდეოლოგია შენს ისტორიულ წარმოდგენებში, ის ახდენს პროვოცირება სიტუაციისას, რომ შენ მის მიერ ფორმირებული, მის მიერ იდეოლოგიზებული ისტორიის მიხედვით ახდენ შენი მომავლის პროექტირებას. აი გადავხედოთ, თუ ისტორიის რა იდეოლოგია არის ჩვენ სახელმძღვანელოებში. ისტორიის რა იდეოლოგიას ითვისებენ ჩვენი უბრალო ადამიანები.
მათი სრულიად უცხო და უცნობი არის ბევრი ის ფაქტი და მოვლენა, რომელსაც აშკარად ჩანს ის, თუ ჩვენი მოღვაწეები როგორ ცდილობდნენ თავიდან აეცილებინათ რუსეთთან ის კავშირი, რა კავშირის გახორციელდა მეცხრამეტე საუკუნის დასაწყისში. Სრულიად ნათლად ჩანს, აი ყველა ესეთი ფაქტი, ფაქტს მოკარი ამასილებზე თვალი 1791 წელს ერეკლეს სამ კაპუცინელ ბერს აგზავნის ევროპაში წერილებით ვენეციის მეფესთან, სარდინიის მეფესთან, ავსტრიის იმპერატორთან და რომის პაპთან, თხოვნით რომ გამოუგზავნონ სოფიცრები, რომ ჯარი, მუნივი ჯარი გაწვნას როგორმე. ამას აკეთებს გიორგიევსკის ტრაქტატამდე 2 წლით ადრე, ანუ ეს ადამიანი არ იყო მინდობილი ამ გიორგიევსკის ტრაქტატს, ხომ? აშკარა იყო, რომ ის ცდილობდა კიდევ მოეძებნა რაღაცა სხვა გამოსავალი, რომელიც იხსნა ქვეყანას ამითარებისაგან. აი ეს ფაქტები დაკარგულია, დამალულია ჩვენი უბრალო ადამიანებისათვის. ანუ ევროპა ეს ჩვენს ისტორიულ მეცნიერებას დაუფლა ის იდეოლოგია, რომელიც ცდილობს ევროპა რაღაც უსაშველოდ გაუცხოებული იყოს ჩვენი უბრალო ადამიანისათვის, რომ ვერ გზნობდეს რაიმე შინაგან და ისეთ ისტორიულ კავშირებს დასავლეთთან, რომ ეს იყოს მისთვის რაღაცა ლამაზი ოცნება, თუ უკიდურეს შემთხვევაში აი ის რასაც მას აჩვენებს რუსული პროპაგანდა ევროპის ნაცვლად. ხო, მე აღარ გავაგრძელებ, იმიტომ რომ სისტემებია, რომელზეც დაუსრულებლად შეიძლება საუბარი. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ იუბილე და კიდევ ერთხელ გამოხატო იმედი, რომ თქვენ ძალზე სერიოზული და დიდი როლის შესრულება შეგიძლიათ ქვეყნის ისტორიაში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ბატონო ზაზა, მადლობა მომხსენებლებს. შეგვიძლია გავხსნათ დისკუსიაც. ხო, თხელის აწევით მათ ჩვენ ბატონი დავითი. აკეთ ნინო. ხო. ისმის არა მეგონი. არგით უპირველეს ყოვლისა მადლობა მოხსენებლებს, ესეც საინტერესო მოხსენებისთვის. ნამდვილად მე ხა ბევრს არ ველაპარაკებ, შევეცდები ძალიან მოკლედ გამოვხატო ჩემი სათქმელი. აი ბატონმა ივლიანემ კარგად დაახასიათა გარე სოფლიოში ის სოფლიო ტენდენცია, რაც ახლავს, აი სწორედ ჩვენს დღეს დღევანდელ მისწრაფებებს ევროპაში ინტეგრაციისკენ, ლიბერალური ცხრილებების დამკვიდრებისკენ და ლიბერალ დემოკრატიული სახელმწიფოს აშენებისკენ, დემოკრატიული მოდერნიზაციისთვის, აი რა პრობლემებით ჩვენ გვაქვს გარე ფაქტორები, ეს ძალიან კარგად ითქვა და აქ ამის გამეორება არ ვიდა. უბრალოდ მინდა შიდა მომენტზე გამომახვილა ყურადღება და ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი გამოყო, რაც რაღაცნაირად აი შევავსო ის, რაზედაც იყო ლაპარაკი. საქმე რაში არის, ესე იგი 2003 წლის ნოემბერში, როდესაც მოხდა ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია. ეს ვარდების რევოლუცია თავისი არსით, ეხა დავანებოთ თავი იქ, რა იყო, როგორ იყო და ნუ გვახსოვს ყველას, რომ იგივე რესპუბლიკური პარტია ძალიან აქტიური მონაწილე იყო იმ მოვლენების და ერთ-ერთი წამყვანი ძალაც შეიძლება ითქვას. ეს იყო განაცხადი სწორედ დემოკრატიულ მოდერნიზაციაზე, ქართული საზოგადოების, ქართული სახელმწიფოს განაცხადი იმაზე, რომ აი მოხდებოდა დემოკრატიული მოდერნიზაცია. სამწუხაროდ შემდგომ განვითარებამ ეს ასე არ ყო, მოდერნიზაცია მოხდა გარკვეულწილად და რაღაცნა ბიჯები ამ მხრივ გადაიდგა, განსაკუთრებით პირველ წლებში, ესეც უნდა ითქვას, თუმცა დემოკრატიის თვალსაზრისით და სწორედ ლიბერალური დემოკრატიის თვალსაზრისით სწორედ მაინც და მაინც, ნუ არათუ წინ გადაიდგა ნაბიჯები, შეიძლება ითქვას პირიქით, მოხდა ძალაუფლების ცენტრალიზაცია, მოხდა შედარებით კონტროლის გავრცელება მასმედიაზე, სასამართლოზე და ანუ დემოკრატიის თვალსაზრისით აშკარა იყო უკუსლა. მაგრამ ეს რამდენადაც ამ ვარდების რევოლუციას მოყვა მაინც, ნებისმიერ შემთხვევაში მოყვა ძველი საპოსტსაბჭოთა, შეიძლება ითქვას თავისი არსით საბჭოთა ნომენკლატურის ძალიან დიდი ნაწილის კი, ანუ პრაქტიკულად თითქმის მთლიანად ჩამოცილება ხელისუფლების სათავიდან. სათავეში მოვიდნენ მაინც იქ უფრო ახალი ტიპის პოლიტიკოსები, რომლებიც როგორც გითხარით უფრო აი დემოკრატიის თვალსაზრისით ვერ ივარგეს, თუ შეიძლება ასე ითქვას, და წავიდნენ ავტორიტარულით, მაგრამ აი რაღაცა ის ნაწილი, რომელიც აი იყვნენ თავის აი საბჭოთა კავშირზე მიბმული თავის ცნობიერებით, რუსეთზე მიბმული თავის ცნობიერებით, ისინი ამ 9 წლის განმავლობაში უკვე ბოლოს მაინც აღარ შეადგენდნენ მეტნაკლებად რაღაცა მნიშვნელოვან რაღაც ძალას ქართულ პოლიტიკაში. მაგრამ აი სწორედ ამ დღეს არის როგორი მომენტი, სააკაშვილის ხელისუფლების გაშვება, მეტუმეტე მშვიდობიანმა გაშვება. აი სწორედ იმ ძალებში შეიძლება ითქვას, რომლებიც ამ 10 წლის განმავლობაში უბრალოდ 10 წლით დაბერდნენ, თორემ არ გამქრალან, გააჩინა განცდა, რომ რაღაც ზედ მოვიდა მათი დრო.
ანუ მათთვის პრინციპში სააკაშვილი მთლიანად გაიგივებული იყო დასავლეთთან, ლიბერალისტთან და ეხა ჩათვალეს, რომ ეხა მათი დროა მოსული და რაღაცნაირად ეს რომ თლად ბოლომდე არ ახდა დღეს და ერთ-ერთი გარანტია მისი, რომ ეს არ ხდება ასე, სწორედ რესპუბლიკური პარტია და რესპუბლიკური პარტიის ყოფნა სწორედ კოალიციაში, ეს იწვევს ასე ვთქვათ, ერთის მხრივ მათთვის ეს არის მიუღებელი, მაგრამ მეორეს მხრივ მათ დღემდე ჩემი დაკვირვებით ეს ხშირად მჟღავნდება ძირითადად საზოგადოებრივ დონეზე და მედიაში აქტიურობით, მათ აქვს სრული განცდა, რომ ის მათი დრო, ანუ ესე იგი ეს ის რასაც ჰქვია ლიბერალური დემოკრატია, ლიბერალური ასე ვთქვათ მოდერნიზაცია დემოკრატიული ქვეყნის, ეს რაღაცა ცდილობენ ყოველ შემთხვევაში ისინი, რომ ეს მთლიანად გაიგივდეს ნაციონალურ მოძრაობასთან, სხვადასხვა ნაციონალური მოძრაობაც ამას ცდილობს, რომ მთლიანად მათთან გაიგივდეს ევროპა, დასავლეთი, დემოკრატია, მოდერნიზაცია, მთლიანად მათთან იყოს გაიგივებული და ყველა დანარჩენი იქნას რაღაცნაირად წარმოჩენილი, როგორც რეტროგრადული, ბნელი, პოსტსაბჭოთა თუ საბჭოთა ტიპის ტიპზე რაღაც ბიბმული, აი საბჭოთა რეალობებზე ბიბმული ძალები, აი დავაკვირდეთ მას მედიაში ნებისმიერი ток-შოუ აი, ნებისმიერი. აი არ წგინდა ток-შოუს ყურება, ნებისმიერი მიტინგი როა, მაგალითად ტელევიზორში გადმოიცემა რაღაც აქცია. თუ იმ აქციაზე პირდაპირ შემიძლია თქვა, თუ იმ აქციაზე ფრიალეს ბევრი ქართული სახელმწიფო დროშა ხუჯურიანი და თუ იმ აქციაზე სადღაც არის გადახაზული პუტინი, დიდი ალბათობით შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის აქცია და ვინც კვერცხებს ესურის, დიდი ალბათობით შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ხელისუფლების ძალიან აქტიური მხარდამჭერი. ეს ყოველთვის ასეა. გვინდა არ გვინდა ეს სურათი იხატება, ეს ნელ-ნელა ილექება ეს ჩვენს რომიერებაში და ვფიქრობ ეს არ არის ესეთი უბრალო ამბავი, იმიტომ რომ ასეთი ჯგუფების გააქტიურება როგორიც იყოს მაგალითად აი ბატონი ჭყოიძე ვიღაც ევრაზიული კავშირის ის ანუ აბსოლუტურად მარგინალი ჩემს აზრით დელტავის ოფხედველობით დელტავის პოზიციით ადამიანი, ნუ ახლა მე წარმოუდგილად მე ჩვენ საერთოდ აი რანაირად შეიძლება რომ ეს ადამიანი იყოს აქტუალური, რანაირად შეიძლება თქვა აი ლადო სადღობელაშვილის გავსი ტიპაჟები იყვნენ აქტუალური ამ რეალობაში, მაგრამ მათ არათუ აქტუალურები არიან ისინი კიდე იმას სადღაც ჭკუასაც გვარიგებენ, რომ აი ხელისუფლების მომხრეები როგორ უნდა ვიყოთ ჩვენ. ანუ იმათ, ვინც ჩვენ რამდენი ხანია წლების განმავლობაში რესპუბლიკური პარტია, რომელიც იბრძოდა დემოკრატიისთვის, იბრძოდა იგივე სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგაც, მანამდეც კიდე ყოველთვის გამოდიოდა ავტორიტარიზმის წინააღმდეგაც, აი ამ ხალხს დღეს ამ საზოგადოებაში ნელ-ნელა, ნელ-ნელა ამას თუ რაღაცნაირად ჩვენ არ მივხვდეთ და ერთ-ერთი გარანტი სწორედ ჩვენი სამთავრობო კოალიციაში რესპუბლიკური პარტიის ყოფნა უნდა იყოს ის, რომ სწორედ საზოგადოების დონეზე გამოუჩნდეთ დემოკრატიული მოდერნიზაციის რაღაც ლიდერის პოზიცია დავიკავოთ. ვიტვირთოთ ეს მისია, ვიტვირთოთ ეს ფუნქცია, უფრო აქტიურები ვიყოთ ამ მიმართულებით, უფრო მეტი კომუნიკაცია კონდეს თუგნებად საზოგადოებას და ვფიქრობ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ნელ-ნელა, ნელ-ნელა რაღაც ასეთ ხუთ ადამიანებს მაინც და ვითუმეტეს ეს არჩევნებამდე ერთი წელია დარჩენილი და არ ვინ ნამდვილად არ ვფიქრობ იმას, რომ თელი ეს ლიბერალური რესურსი რაც არის და საზოგადოებაში და დემოკრატიული რესურსი, რომელიც სერიოზულადაა გაზდილი, სერიოზულადაა გაზდილი იმ 20 ბოლო იმის მე რაც ჩვენ მოიპოვეთ დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ მას მე გავიდა 25 წელზე მეტი და ახალი თაობა ებია წამოსული, ეს რესურსი დღეს ბევრად უფრო დიდია, ამ რესურსს ჭირდება, რა თქმა უნდა ძალიან ჭირდება ის გამომხატველი თავისი ინტერესების, თავისი შეხედულებების გამომხატველი და რესპუბლიკური პარტია ყოველთვის ის პარტია იყო 37 წელი, რომელიც სწორედ ამაზე აცხადებდა პრეტენზიას და იმედი მაქვს, რომ ჩვენ ამ რთულ და ამ ძალიან ამასაც საკმაოდ საპასუხისგებლო ამოცანას ამჟამადაც დავძლებთ და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ რაღაცნაირად გარდატეხა შევიტანოთ. ანუ მე ვფიქრობ, რომ რაღაც აი მეტი ყურადღება არის ალბათ მიქსაქცევი აი ამ კუთხით კომუნიკაციების თვალსაზრისით. დიდი მადლობა. მადლობა. ნინო. მადლობა. დავიწყებ იმით, რომ გილოცავთ ყველას ქართულ ლიბერალებულ პარტიის 37 წლის თავს. ბატონმა დავითმა ბერძენიშვილმა თქვა, რომ საბჭოთა გულაგშიო ჩვენ ნაციონალიზმი დავტოვეთ და ექიდან დემოკრატები წამოვედითო. არსებობს ასეთი გამოთქმა, რომ კონსერვატორი არისო დაბერებული ლიბერალიო და ჩვენ უკუღმა მოგვივიდა ნაციონალიზმიდან ასაკის მატებისთან ერთად ლიბერალები გავხდით და ეს მაძლევს იმის იმედს, რომ ჩვენ ძალიან მტკიცე ლიბერალები ვართ. აქ იყო ნათქვამი, რომ ლიბერალური პარტიები ძლიერი არიან ერთობლიობაში და ეგრეთ წოდებულ networking-ში. და მა ლიბერალურ პარტიებს აქვს ძლიერი და სუსტი მხარეები სამწუხაროდ საქართველოში, სწორედ ძლიერი მხარეების გამო გვირტყავენ ჩვენ ქართველ ლიბერალებს რესპუბლიკურ პარტიას, ხოლო სუსტი მხარეების გამო არც გვირტყავენ და არც გვეფერებიან. მთელი ეს დავალაგე იმისათვის, რომ მე თქვა
რა გამოწვევების წინაშე ვდგევართ ჩვენ, როგორც იდეოლოგიის მატარებელი პარტია კოალიციაში და შეგვიძლია თუ არა საკუთარი ძალებით ამ გამოწვევებს გავუმკლავდეთ. გავუმკლავდეთ იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ კოალიციაში საკუთარი სახე და ამ მომჩევლამდე მივიტანოთ ჩვენი სათქმელი. არის თუ არა ეს სათქმელი მკაფიოდ არტიკულირებული, ერთ, ორ ან სამ მესიჯის გარშემო კონსოლიდირებული და გვაქვს თუ არა ის არხები, რომლებიც ამ მომჩევლამდე მიდის. Შეიძლება გვაქვს, შეიძლება არა, ან შეიძლება ვერ ვიყენებთ მას ისე ეფექტურად, როგორც საჭიროა დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე და სწორედ ამაში ალბათ გვჭირდება გარკვეული networking-ის გამოყენება, როგორც აქ ითქვა, და სხვადასხვა პარტიების მოგებულ არჩევნებიანი ან წაგებულ არჩევნებიანი პარტიების გამოცდილების გაზიარება. Მაგრამ მე მაინც მინდა თქვა ერთი რამ, ბატონმა ზაზამ ახსენა 31% და აქ ბატონ იაგოზის და მისი ბოლო სტატია, რომელიც დაიბეჭდა ბლოგი, რომელიც დაიბეჭდა რადიო თავისუფლებაზე. ახლა ცოტა ისეთი თამამ განაცხადს გავაკეთებ მასთან ერთად ამ სოციოლოგიური კვლევის მონაცემების ანალიზის დროს. Მაინც 31% იმის გათვალისწინებით, რომ შეიძლება ევროპული და ევრაზიული კავშირი ადამიანებს ერთმანეთში აერიათ და იმის გათვალისწინებით, რომ 2008 წელს ნატოს ნატო ინტეგრაციის მომხრეები სადღაც 30%-მდე მერყეობდნენ, არ იძლევა დიდად განგაშის საფუძველს. თუმცა ელექტორალური გაფორმება ამ ადამიანებისა ნამდვილად მოხდა და შესაძლებელია მართლაც აღმოჩნდნენ ისინი პარლამენტში პოლიტიკური ძალის საშუალებით. Არის თუ არა ეს სერიოზული გამოწვევა, დიახ არის, თუმცა ლიბერალური დემოკრატიისათვის სივრცის გახდა, პლურალისტური საზოგადოება და დისკუსიაში იდეების და დამარცხების ველი საკმაოდ ფართო იქნება და ესეც იქნება რეალური გამოწვევა ჩვენთვის. Და ამ გამოწვევაში ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ევროპის გახსნილობა და მისი სურვილი, რომ ჩვენც გვნახოს იქ. იმიტომ რომ ერთია, რომ ჩვენ ვაკაკუნებთ კარზე, ისინი გვიყენებენ პირობებს და ჩვენ რა თქმა უნდა დავაკმაყოფილოთ ის პირობებს და მეორე არის ჩრდილოელი მეზობელი, რომელიც არანაირ პირობებს არ გვიყენებს, პირიქით, სულით გულით მონდომებით ყველა არხს ხმაროს, მათ შორის რუსულ რბილ ძალას, იმისათვის რომ აღმოჩნდეთ იმ ორბიტაზე. რატო ეშინია ევროპას ასე? კი მას ეშინია. და ბატონმა იულიანემ ახსენა ფუკუიამა და ჰანტინგტონი, ეხლა ნამდვილად ავტორი, რომელსაც მე ხა დავასახელებ, არანაირად არ შეესაბამება თავისი სიდიდით, სიდიადით ამ ორს. ეს არის ფარიდ ზაქარია და გაგახსენებთ მის ცნობილ ნაშრომს არალიბერალური დემოკრატიის აღზევება. ამ ნაშრომში აფრთხილებდა ევროპას, რომ არალიბერალური დემოკრატიები და გულისხმობდა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს, ევროკავშირში შეიძლება იყვნენ გამოწვევები გარკვეულწილად ლიბერალური და დემოკრატიული იდეების და სამარებისთვის. ეს ასეა თუ არა მე დღეს არ ვიცი, მაგრამ მაინც იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენი სახელმწიფო შიდა დისკურსით მაინც მოახერხებს ასეთი გამოწვევების გამკლავებას. მადლობა. მადლობა ნინო სანამ. შემდეგ კომენტარისთვის დროს დაგიწყოთ. მინდა შეგახსენოთ დღეს ჩვენი კონფერენციის მიზანი. Როგორც მანამდე თქვით, არის ვილაპარაკოთ იდეებზე, ლიბერალური იდეებისთვის გამოწვევებზე და რა გამოწვევები და რა შეიძლება იყოს ეფექტური გზა ამ გამოწვევებთან გასამკლავებლად საქართველოში. ჩვენი მონაწილეები, როგორც ის არიან პარტიის წევრები და ასევე ჩვენი მხარდამჭერები, გულშემატკივრები, ადამიანები, ვინც ხშირად აკრიტიკებს კიდეც რესპუბლიკურ პარტიას, ძალიან საინტერესო იქნებოდა თქვენი აზრით მოსმენაც, როგორ ხედავთ ჩვენს პოლიტიკას, ლიბერალურ პოლიტიკას, დღევანდელ პოლიტიკურ სივრცეში, მართველ კოალიციაში, როგორც პარტნიორ პარტიას და რამდენად ვართ ჩვენ ეფექტურები, რამდენად გვაქვს გამართული კომუნიკაცია თქვენთან, ჩვენი იდეების მოტანისთვის. თქვენი აზრით ძალიან საინტერესო იქნება თუ გამოგვთქვამთ ასან კითხვას დაგისვანთ. მე მგონი ბატონი რომ მან მაგვანიშნა და მე ბატონი ვარ. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ძალიან საინტერესო იყო დღევანდელი დისკუსია. ცოტა კი მეცინება რომ სტუმრის სტატუსი ვარ. სტატუსით ვიმყოფები აქ, მაგრამ ასეთამ როგორც სიტყვიან ასეთია ცხოვრება. მე მინდა აი ზუსტად გამოვეხმაურო აი იმ შეკითხვას, რომელიც ახლა დაისვა და თუ რა როლი აქვს ქვეყნის განვითარებაში, ხელისუფლებაში მყოფ კოალიციაში მყოფ ლიბერალურ ძალას. ყველა ხელისუფლება საქართველოში
შეიცვალა მას შემდეგ და უფრო მეტად დრამატულად, როდესაც მას გამოეცალა ლიბერალური საყრდენი. ასე იყო ერთ შემთხვევაში, ასე იყო მეორე შემთხვევაში, ძალიან ასე ვთქვათ რევოლუციური გზით ორჯერ და რეალურად ეს საფრთხე საქართველოში არ არის დაძლეული. ამ პროცესებში ყველა მონაწილეობდით, სხვათა შორის მათ შორის რესპუბლიკური პარტიაც. მე მახსენდება ერთი 10-15 წლის წინ, თუ თქვენ გახსოვთ, როდესაც ცეცხლი მოეკიდა ოსტანკინოს მას, რა ქვია, კოშკს, სატელევიზიო კოშკს. და აი უყურებდით და აი ასეთი ინფორმაცია მოდიოდა, რომ აი უ გიგანტური რაღაც ნაგებობა დგას, რომელსაც თითქოს და საფრთხე არ უნდა ემუქრებოდეს, შეიძლება ჩაქრობა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ამ ეს მთელი ეს გიგანტი აგებული არის ტროსზე. და თუ კი ეს ტროსი დაიწვა, არაფერი უკლია ჩამოშლას. აი ზუსტად აი ამ ტროსის ფუნქციას ასრულებდა ყველა ხელისუფლებაში დემოკრატიული, ესეთი ლიბერალური მემარჯვენე ტიპის წარმონაქმნი, რომლის გარიყვაც იწვევდა მომენტალურად ერთი შეხედვით დიდი მონოლითის ჩამონგრევას. დაახლოებით ეს სურათი არის დღესაც. რა არის რესპუბლიკური პარტია დღეს? დღეს რესპუბლიკური პარტია არის მართველი კოალიციის უმცირესობა, რომელიც არ არის წამყვანი, მაგრამ რომლის გარეშეც დღევანდელი სახელისუფლო ვერტიკალი ფაქტობრივად ჩამოიშლებოდა. არა მარტო იმიტომ, რომ რესპუბლიკური პარტია ყოველთვის იყო გონიერი ადამიანების და ინტელექტუალების პარტია, არამედ იმიტომაც, რომ სწორედ ლიბერალური ღირებულებები და მისი მრავალი განზომილება, თუნდაც შიდა მხარდაჭერა, ასე ვთქვათ, ინტელექტუალების თუ ინტელიგენციის თუ გონიერი ადამიანების, ისევე გარე პოლიტიკური მხარდაჭერა, ამნაირი ტიპის სახელისუფლო პარტიას ყოველთვის მატებს დამატებით ძალას. რა არის კარგი, ასე ვთქვათ, იყოს ხელისუფლებაში ლიბერალური ძალა, თუ მოხდეს ხელისუფლების გარეთ ლიბერალების კონსოლიდაცია. ეს არის მუდმივი დილემა, ასე ვთქვათ. და ერთ-ერთი ლიბერალური ძალა გამოეყო დღევანდელ მართველ ხელისუფლებას და ვიცით, რომ ცალკეა, თუმცა მაინც და მაინც, ასე ვთქვათ, დიდ საგარეო ამბობში და ასე ვთქვათ, აი ამ სახელისუფლო წრის იქით მაინც და მაინც დიდ გავლენას ვენახდენს პოლიტიკურ პროცესებზე. და ხშირად საზოგადოებაში ჩნდება აზრი, რომ ხომ არ არის რესპუბლიკური პარტია იქ, სადაც არ უნდა იყოს. ძალიან მუდმივი შეკითხვაა ეს. ანუ რა ჯობია ითამაშოს ტროსის როლი და ამ ტროსით ამავე დროს მუდმივი მუქარის ქვეშ ყავდეს უმრავლესობა, რომელიც თავისი შინაარსით არის ეგრესული, რომლის შემადგენლობა არის სოციალისტური, ფუნდამენტალისტური, რა ვიცი კიდე, ნაციონალისტური და ასე ვთქვათ, გაწყვეტის თუ არა გვერდზე გაშლით ჩამოშლის მუქარაც. ესეც ერთ-ერთი სწორი ფორმაა საზოგადოების პროგრესული ნაწილის მოთხოვნის დაკმაყოფილებისა, ვინაიდან ეს არის ბუნებრივი პოლიტიკური პროცესი და რომელშიც ყველაფერი არის ეფექტური, რაც კი დემოკრატიას და განვითარებას უწყობს ხელს, თუ უბრალოდ ახალი კონსოლიდაცია მოხდეს. და შემდეგ მივიღოთ ახალი სისტემა, რომელსაც ექნება ხერხემალი და არა ის, როგორც ტრადიციულად 20 წლის განმავლობაში დამოკიდებული იქნება რაღაც ინტელექტუალური ჯგუფების მიერ არსებული არც თუ მიმზიდველი მართველი ძალის გალამაზებისაკენ. ეს არის მუდმივი დილემა ლიბერალებისა და მათ შორის მუდმივი დილემა იყო რესპუბლიკელების. მე არ მინდა ახლა ვთქვა, რომელი ჯობია და რომელი არა. ერთი არის კარგი, რომ რესპუბლიკური პარტია იღებს თავის თავზე ძალიან დიდ პასუხისგებლობას, რაც აი ამ ბოლო დღეებში გამოვლინდა. და ეს არის ალბათ რაღაც ამ პარტიის განვითარებაში რაღაც მნიშვნელოვანი ეტაპი, ვინაიდან ასეთი რამ ჯერ არ მომხდარა, როდესაც ყველაზე ცენტრალურ
დასავლეთთან ურთიერთობის ძალოვან ფრთას რესპუბლიკური პარტია იღებს თავის თავზე თავისი პასუხისმგებლობით. მეორე საკითხი. მუდამ ისმის ოპოზიციის კრიტიკა, ლიბერალური ოპოზიციის კრიტიკა. ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ მას აქ ლიდერის როლი და თანაც ახლო, ასე ვთქვათ, არც თუ ერთგვაროვანი წარსული. და ალბათ სხვა ძალების გამოჩნდებიან, იგივე პრეზიდენტის ირგვლივ მოხდება რაღაც კონსოლიდაცია, როგორც ჩანს ასევე ლიბერალური და ასევე სხვა პარტიები არსებობენ. რამდენად აწყობს ლიბერალურ სახელისუფლო ფრთას ლიბერალური ოპოზიციური ფრთის დასუსტება? მე ასე ვიტყოდი, რომ რაგენდ უცნაურად არ უნდა მოგეჩვენოთ, რესპუბლიკური პარტიის როლი არის ვით უფრო მაღალი, რაც უფრო მეტად არსებობს გარე გულისხმო პარლამენტო და საპარლამენტო და არასაპარლამენტო ლიბერალური ოპოზიციის ძალა. ეს არის მაკონსოლიდირებელი, ასე ვთქვათ, ეს არის რეალურად აიძულებს ხელისუფლებას ანგარიში გაუწიოს შიდა ლიბერალურ ძალებს. იქნებიან ისინი სუსტები, იქნებით თქვენ სუსტები. წამოვა დავუშვათ ლიბერალური ოპოზიციის ნაცვლად რეაქციული ოპოზიცია, რომლის შანსი საკმაოდ დიდია. მაგალითად, ვასაძე გამოვიდა ახლა და არ გამოურიცხავ, რომ თავისი ჩოხით და წვერით საკმაოდ დიდი ელექტორატი მოიზიდოს. ახლა გუდაურში ზამთარში ვნახე, სრიალებდა იმით ჩოხით. ხო, ერთი ძალიან დამწუხდა გული, რომ არ მქონდა მობილური ტელეფონი, რომ გადამეღო და დამედო ფეისბუქში. ხო, აი ეს ხო, ამიტომ ის ასე ვთქვათ, აი ეს კონსოლიდირებული ოპოზიცია გაწყობთ, თუ გვაწყობს ამ შემთხვევაში, მარა აქ პარტიული კუთვნილებას მემნიშნელობა ლიბერალურ ისედაც ასე ვთქვათ სუსტ და რაოდენობრივად არც თუ ისე მრავალრიცხოვან ძალებს. არ ვიცი, ანუ მე შეკითხვა სვამ და მე ამ შემთხვევაში არ მინდა პასუხები გავწე. ერთი ის არის, რომ არსებობს წარსულის მწარე გამოცდილება. ისევ პირველს ვამბობ, ყველა ვინც კარგავს ლიბერალურ დასაყრდენს, ის ხელისუფლება ამთავრებს ძალიან ცუდად. და კიდევ კარგი, რომ როგორც ჩანს, ვიღაცები ამას აცნობიერებენ. და ეს მომწონს და თუნდაც ამიტომ მომწონს, რომ თქვენ ხართ იქ, სადაც არ მომწონს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ბატონო ოთარ. მადლობთ. მე ცოტა საგის სხვაგვარ ჭრილში დავაყენებდი, არა ლიბერალური არჩევანი, დღის ეს რჩი დგას არა ლიბერალური არჩევანის საკითხი, ან ლიბერალური გამოწვევები, როგორც ვთქვათ, პარტიის მიმართ, პარტიის ინაში, არამედ დღის ეს რჩი დგას ის საკითხები, რაც დგას საქართველოს დღის ეს რჩი. ეს არის არსებობის საკითხი. ჩვენ გვიდგას არსებობის ყოფნა, არ ყოფნის საკითხი. რეალურად ასე არის, შეიძლება დრამატულად ჟღერს, მაგრამ ეს რეალობაა ჩემი აზრით. რადგან სახელმწიფოებრიობის არსებობა საფრთხემ უქრება, ეს დაკარგული ტერიტორიების ხიფათები 31% და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაზეც ბატონმა ზაზამ ისაუბრა და ვეთანხმები. ამისკენ ეს ამისი დასტური არის. ინსტიტუციური განვითარების ტემპების ძალიან დაბალი დონე ადასტურებს იმას, რომ პრობლემები გვაქვს ამ მიმართულებითაც. რეალურად ორი მთავარი პრობლემაა დღის ეს რჩი. ეს არის პიროვნება და ეს არის ინსტიტუციები. ვახერხებ თუ არა სხვა ტიპის ადამიანების, ასე ვთქვათ, ცნობიერების შექმნას, ჩამოყალიბებას, ისეთი ადამიანების, თავისუფალი ადამიანების საზოგადოების შექმნას და ვახერხებ თუ არა იმ გარემოს შექმნას ინსტიტუციურ დონეზე, სადაც თავისუფალ ადამიანებს შეუძლიათ იცხოვრონ და თავისუფლად განავითარონ თავიანთი შესაძლებლობები. ეს ამოცანები ჩემი აზრით ცდება რომელიმე ერთი პარტიული იდეოლოგიის ფარგლებს.
და რადგან ამ ქვეყანაში ცხოვრობენ ლიბერალებიც, კონსერვატორებიც, სამცხოვრად ვერ ვითარდება ეს მიმართულება. სხვადასხვა შეხედულებებს ქონე ადამიანები და მხოლოდ ერთ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ იდეოლოგიის საფუძველზე სახელმწიფო ვერ შეიქმნება. ბევრი რამ გმართებს, რომ რაღაცნაირად მოვახერხოთ სინთეზი ბევრი პოზიტივისა, რაც არსებობს კაცობრიობის გამოცდილებაში, მათ შორის იდეოლოგიური თვალსაზრისით. და ყოველთვის გვახსოვდეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომ შაბათი არსებობს კაცისთვის და არა კაცის შაბათისთვის. იდეოლოგები არს იდეოლოგებით, ნუ შევიზღუდებით. ვიმეორებ, გამოწვევები გვაქვს ბევრად უფრო ფართო, ბევრად უფრო მძიმე, ვიდრე არის ლიბერალური თვისესრიგი, ლიბერალური არჩევანი და ასე შემდეგ. თუ ამ მიმართულებით არ ვიფიქრებთ, ჩემი აზრით ძალიან მძიმე შედეგები იქნება და ეს შედეგები იქნება არა მხოლოდ პარტიისთვის, არამედ იქნება ქვეყნისთვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენ გვაქვს კიდევ დრო, მოსაზრებების შეკითხვები თუ არის? აქეთ მოხედ. გისმენთ, ბატონ გრიგორი. მადლობა. ბატონ გურა. ბატონი ოთარის კვალდოკალ, მეც გამოყოფდი პირველში, ანუ რა პრიორიტეტები აქვს სახელმწიფოს, რაც იმავდროულად ჩვენი დასის ყველაზე ფართო გაგებით ჩვენს მხარეს პოლიტიკური სპექტრის პრიორიტეტებს შეადგენს. პირველში მე მგონი ინსტიტუციურ წესრიგზე უნდა იყოს საუბარი, რადგან მითუმეტესაც თქვა რესპუბლიკანურ ჭრილში, ისე როგორც ზოგადად ლიბერალურში, მთავარი პრიორიტეტი და ალბათ აქ დასის საზოგადოებისთვის ერთ-ერთი მთავარი იდეალი არის პოლიტიკური თავისუფლება, რასაც ვერ მივახცევთ თუ არ შევქმნით ინსტიტუციურ წესრიგი, რომელიც ამას უზრუნველყოფს, რომელიც უნდა იყოს გარანტორი იმისა, რომ საქართველოს არცერთი მოქალაქე არ იქნება არა თავისუფალ მდგომარეობაში, ანუ მონობის მდგომარეობაში, როგორც რესპუბლიკურ ფილოსოფიაში ამას ამბობდნენ, ანუ პოლიტიკური თავისუფლება და სამართლიანი სივრცე, რასაც აუცილებლად ჭირდება მექანიზმები და ინსტიტუციები, რომელიც გარანტორია ამ ორის. რაც კონტექსტუალურად შეიძლება, რა თქმა უნდა, ეს ფუფუნება არის, რა თქმა უნდა, პოლიტიკური თავისუფლებაც და ზოგადად სამართლიანი სივრცეც, ეს პოლიტიკური საზოგადოების შედეგებია, რასაც დრო ჭირდება და დროში მუშაობა. ჩვენ ჯერ კიდევ ახალგაზრდა დემოკრატია ვართ, რასაკვირველია. კონტექსტუალურად პრობლემა, რაც გვაქვს, ჩემი აზრით, ბევრ პრობლემას შორის ამწამს მითუმეტეს ამ ისტორიულ მომენტში, ეს არის ინფორმაციული ომი, რაც ყველა თქვენგანს მოეხსენება. და ამ ომს ჩვენ არავარ დაწვრილი ვიგებთ თუ არა. შეიძლება არ ვაგებდეთ, როგორც ასეთი, მაგრამ მე მგონი არც ვიგებთ და მე ეს მგონია ძალიან პრობლემატური, რადგან მოგეხსენებათ, ჩვენთან ძალიან მარტივად იყიდება, ასე თუ ვიტყვით, ნებისმიერი მითი, ჩვენთან ისტორია თავისთავად არის მითი, ჩვენ თავს ვერ აღვიქვამთ რეალურ დროში, ჩვენ ჯერ კიდევ იბერიის და კოლხეთის კატეგორიებით მოაზროვნე პოლიტიკური საზოგადოება ვართ, შესაბამისად ვერ დავდივართ ამ სეკულარულ დრომდე, სადაც ვართ ამწამს და ვერ უყურებ ჩვენს გამოწვევებს ადეკვატურად. აქედან გამომდინარე, უფრო რომ დავუბრუნდე რეალობას და უფრო პრაქტიკულ გზებს, მე მგონია, რომ ერთ-ერთი მთავარი, რაც ჩვენმა პლანგმა უნდა შეძლოს, ეს არის ინფორმაციულ ომში გამარჯვება, რაც არ ვიცი რა თქმა უნდა ზუსტად ას გულისხმობს, რა თქმა უნდა ეს გულისხმობს ძალიან ბევრ ჩართულობას, ეს გულისხმობს ყველა მითთან შერკინებას. მე პირადად ამას ხშირად ვშვები ხოლმე და ყოველთვის მეუბნები, რომ დროს ფლანგავ და მე მგონი, რომ არ ფლანგავ, რადგან ეტაპობრივად შესაძლებელი არის, რომ მაქსიმალური ხმაურით, მაქსიმალური დამტკიცებით საპირისპიროსი ჩვენ უფრო მეტ ხალხს გავაგებინოთ, რომ ჩვენს ირგვლივ იტყუებიან, ჩვენ კიდევ ერთხელ მიგვათრევენ და ეს არ მგონია გადაჭარბული სიტყვა ჩვენი მტრისკენ და მონობისკენ. ამიტომ ეს მეორე პუნქტი ეს იქნებოდა და აი ამ მეორედან გამომდინარე, ალბათ მაქსიმალური ჩართულობა ხალხთან, ყველაზე პირდაპირი და არა პოპულისტური, არა ვასაძის გაგებით, ეს მე მგონია მაქსიმალური გასვლა, ყველაზე პირდაპირ გაგებით მოდება მთელი, ასე იგი, სახელმწიფოს სოფლებზე, ქუჩებზე, ყველასთვის თქმა იმ
მთავარი მესიჯების და აი კრიტიკა, რომელსაც კალბატონი ხათუნა ითხოვს, ჩემთვის ყოველთვის ეს არის ჩვენი ლიბერალური პოლიტიკური ესტაბლიშმენტის, რომ საკმარისად ვერ ერთვება ხალხთან. ხალხთან საბოლოოდ ვერ შედის საკმარისად, და ეს ეხება არამხოლოდ ერთ პარტიას, ან ორ პარტიას, ეს სრულიად პროგრესისტულ, ვიტყოდით, არამხოლოდ ლიბერალურ, პროგრესისტულ ფლანგს ეხება. ეს არის პრობლემა, იმიტომ ჩვენ ვერაფრით საბოლოო ჯამში ვერ დაველაპარაკეთ მასას, ასაც ქვია, კრიტიკულ მასას, და გვინდა თუ არა, და ალბათ გვინდა, თუ დემოკრატიას ვუჭერთ ხარს, ეს ხალხი საბოლოოდ წვეთს ჩვენ სახელმწიფოს ბედს. ამიტომ გონია ძალიან აუცილებელი, რომ მარტივი, კონკრეტული და პრინციპული მესიჯებით მაქსიმალური რაოდენობით თანამედროვე ქართველს აუხსნათ, რაში არის საქმე. ეს ინსტიტუციური წყობა, რომელიც შესახებაც საუბრობ და ყველაფერი თამდები, რაც ფუფუნება არის, ეს თავისთავად გულისხმობს პოლიტიკურ ძალას, რომელსაც ხალხი ანიჭებს პოლიტიკოსს, და ამისთვის ისევ და ისევ ხალხთან არის ყველაზე დიდი სამუშაო საბოლოო ჯამში გასაწევი. და შემდეგ უკვე, როდესაც არის ადეკვატური ძალა, რა თქმა უნდა, არის ძალიან ბევრი გასაკეთებელი რესპუბლიკის ასაშენებლად, ისევ და ისევ ინსტიტუციური წესრიგი და საბოლოო ჯამში რადიკალური თვითმმართველობა. ეს ორი რაღაც გონია, მაგრამ ხალხთან კონტაქტში შესვლა ჩემი აზრით არის ყველაზე კრიტიკული რამ ამ ისტორიულ მომენტში ერთ ისლით ადრე არჩევნებამდე, რომელიც, რა თქმა უნდა, ბევრ რაღაცას გადაწყვეტს. მადლობა. დიდი მადლობა. არ შემიძლია არ დაგეთახმოთ. უბრალოდ ადვილი პასუხები ხშირად არ გვაქვს ლიბერალებს. ბატონ გურამ. ბატონ გურამ, და მე რეპლიკა. გრძელი საუბარი არ მეხერხება და ამიტომ პატიებას ვითხოვ, მოკლედ ვიტყვი. უბრალოდ ანალოგიას შევეცდები. იმისათვის, რომ პურის ყანამ შედეგი მოქცეს, უნდა მოხნა და თესლი და მოხნულ ნიადაგს ჩაღარო. თუ არ მოხნავდა, მოუხნავ ნიადაგზე დაყრით, ეს შედეგს მანდამაინც კარგს ვერ მიიღებ. თუ ლიბერალიზმი თესლად წარმოვიდგინოთ, აი მე მეჩვენება, რომ აი ასე ვაკეთებ, მოუხნავ ნიადაგზე ვყრით ამ თექსს. ეს არის მე მგონი ეს არის შეცდომა. ივლიანეს მოხსენება საშინლად მომეწონა და სიამოვნა, მაგრამ ერთი დეტალი ვერ გავიგე, მაგრამ შეკითხვასაც ვიტყვი, მაგრამ პასუხი არ მაინტერესებს, მე ცალკე მივიღებ. როგორც ეთყობა, ყველამ გაიგო ჩემს გარდა, ფინეთი როგორ უპირისპირდება ევროპას, ეს ვერ გავიგე. აი, ამით დავამთავრე. მადლობთ ბატონ გურამ. რეპლიკისთვის ბატონ თემურ და მერე დათოს. ერთებახლა რეპლიკისთვის ძალიან ხშირად ფეტიშიზაციას ვაკეთებ ჩვენ ინსტიტუციურ ინსტიტუტების, ასე ყოველთვის არ არის. მაგალითად, ქონდა მშვენიერი ინსტიტუტი თითქოს, კი არა, შექმნა დაიწყო ინსტიტუტის, პარლამენტი ქვია იმას, რომელიც ერთმა კაცმა, რომელიც ახლა ცოცხალი არ არის, მოკლედ თუ მოგვდა, თვითონაც ვერ გაიგო, თუ არავინ ვერ გაიგო, ეს ძალაუფლების ინსტრუმენტად გამოიყენა და არა ინსტიტუტად. ამიტომ მხოლოდ ინსტიტუტების შექმნა ეს სრულიადაც არ არის პანაცია. ამავე დროს ინსტიტუტებს სჭირდებათ ზემოდან სამოქალაქო ზედამხედველობა და რაღაც კიდევ უბედურებები და ბევრი რაღაც. აი ეს არის, რომ თვლად ეს მარტო ინსტიტუტები ჩამოვაყალიბეთ ახლა ლიბერალიზმი და ანდა დემოკრატია დაიწყოს, ნამდვილად არ არის სწორი. ბევრად უფრო მეტი საქმეა გასაკეთებელი. სვირფასო კოლეგებო, მეგობრებო, პარტიის წევრებო. მიუხედავად იმისა, როგორც ბატონმა ილიანე თქვა, რომ მარჯვნიდან, მარცხნიდან, ზემოდან, ქვემოდან და დიალოგონალურად გვიტევენ და ყველა ის პრობლემა თუ გამოწვევა, რასაც დღეს ვისაუბროთ, ალბათ დავით ახმები ბატონო თარს ცდება ერთი პარტიის ამოცანებს და შესაძლებლობებს და ამაზე ყველამ ერთად უნდა ვიზრუნოთ, ჩვენ მაინც გვირდებით, ასეც იქნება, რომ რესპუბლიკური პარტია ყოველთვის იქნება თავისუფლებისთვის ბრძოლის ფლაგმანი, გავძლიერდებით და თქვენთან ერთად ყოველთვის ვიზრუნებთ თავისუფლებისთვის, პროგრესისთვის, განვითარებისთვის, დემოკრატიული მოდერნიზაციისთვის. ძალიან დიდი მადლობა მონაწილეობისთვის, დისკუსიაში მონაწილეობისთვის, მხარდაჭერისთვის, მოლოცვებისთვის. დიდი მადლობა ყველაფრისთვის.